ნუ ძალიან სამწუხაროა და არასასიამოვნოა, როდესაც ყოფილ თანაგუნდელზე გიწევს საუბარი. ნუ ჩვენ რამდენიმე დღის წინ ვიხილეთ მის მხრიდან გაკეთებული ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები, სავარაუდოდ მას ჰქონდა ინფორმაცია იმ სხვადასხვა საკითხებზე, რომელზეც მიმდინარეობდა გამოძიება და ალბათ ეს იყო პრევენციული სახის განცხადება. ნუ პოლიტიკოსები, ყოფილი პოლიტიკოსები ზოგადად ხშირად იყენებენ აღნიშნულ მეთოდს, აღნიშნულ ხერხს სამართლებრივი საკითხების პოლიტიკურ ჭრილში გადაყვანა ხდება ხოლმე. მე ძალიან მიჭირს ამ თემაზე საუბარი, მგონი რაკი ყოფილი თანაგუნდელია. ერთი რამ ასევე შემიძლია გითხრათ, რომ როგორც ირაკლი ღარიბაშვილის, ასევე ყველა პატიმარის უსაფრთხოება და უფლებები არის დაცული.